გამარჯობა მეგობრებო, ეს მე ვარ გიორგი თხესაკიბურნიძის მორიგი ბრაულ სტარსის ვიდეოთი. მეგობრებო, დღეს გავიდა სეზონის ნახევარი, მოგცა 200 თოქენიანი მისია და ერთი არის ტარაზე, მეორე კიდე ბრაულ ბოლზე და მოდი დავიწყოთ სწრაფად მეჩი. მეგაბოქსი გავხსენი მეგობრებო და როგორც აღმოჩნდა ვიდეოს არ ვიღებდი სამწუხაროდ. მეგაბოქსი დავაგდე ბიბის star power-ი. თორსა მეორე star power-ი ფარს რო იკეთებს. კიდე ასე ბურთის გაგდება მინდოდა. აუ ძალიან ლუზე ვარ. ეხლა არ უნდა დაუშვა მარტყას. ავიხილე, პასი მომეცი, ფრენკ. როდის მომცა პასი? ასე როდის მომცა? კაი, აქ ესეც გარი ასე ავანოთ. ბურთი ჩვენია და ასე არა უშავს. რა გოლი ვერ გავიტანეთ. პრინციპში ძალიან რთული იყო. ეს რა იყო მეგობრებო? ასე უცებ როგორ გაგვიტანა? ნანი უნდა დავიჯერო ედგარი ვერ მოკლა? ედგარი? რომელსაც დამაქსულს აქვს 4000 რაღაცა HP? და გაშიშებულმა საჭირო მოკლატო? აი გავგირდი. ნანი გოლი რო ვერ გაიტანა შორიდან და აი ფრენკ გაშიშებულ საჭირო სანამ გაცოცხლა რაღაცა და განძრევა დაიწყო იქამდე რომ ვერ მოიფიქრა და ვერ ისროლა, აი მაგაზე გავგიჟდი მეგობრებო. ძალიან რაღაცა და მინდა გითხრათ რომ ტარა ცოტა ხნის წინ დავაგდე და ვერ დავამოყამე, ვერ ვთამაშობ, რადგან ერთ power-იანია, power point-ები არა მომდის და მენანება კიდეც რაღაცა power point-ები. თუნდაც იმაში რო შემოხვდეს, შემხედრო და 500 power point-ი ნურში მიცემ მოგითხო რომ დაეხო ჩემთვის, ტარას არ მივცემდი ამბერსან სენდის. მომეცი ბურთი, მომეცი. აი ძალიან სულელი მოთამაშეები ხვდებიან მეგობრებო დაბათასებზე, იმდენად სულელები რომ თქვენც ხო ხედავდით, თვითონვე მოდიოდა უკან. მოდი აქ ეხა ეს ბოლია ვიყავანოთ. მინდა დაინამიკი გაიტანს, დაინამიკს გაუშვი ბიჭო. დიკო მომკლა. ემედია დემეიჯის მისიამს მაინც შევასრულებ, რადგან მე 3-3-ზე თამაშებში მაინც მაგარი არა ვარ და ეხა მოვთამაშობ მე კარგად. რადგან არ მიყვარს 3-3-ზე თამაშები, მე ვარ გარდასული შოუდაუნზე და აქ რატო თამაშის ასე? აი მართლა არ მესმის. ძალიან შტერები ხვდებიან, რომ ნასტასიანებში ასე შტერებს მართლა არ მოველოდი. აქ ეხა ბურთი მომცეს. ბურთი მომეცი. აი მართლა ძალიან დებილები არიან აქ. არა, სუპერი, ჰაუაზრო დავხარჯე, საკუთარ თავზე მეშლება ნერვები. აქ დაინამიკა მრაქნა. სამივე მოვკალი. რა სუპერით გოლი გავიტანე. მოვიგეთ 8000 მოგვიმატა. ვარ 11200-ზე. მისიები დიდად ბევრი ძალიან არ შემოსულებია და მისიებს როცა შევასრულებ გავხსნით big box-ებს.
დიახ, იქით ჩვენი მოპირდაპირე გუნდში არიან დაინამაიკი, მისტერ პი და გეილი. მისტერ პისა და მისტერ პი მოკლა. უბრალოდ ძალიან აი სამივე ჩემთან მოდიოდა მეგობრებო და არ ვიცი უბრალოდ რა უნდა მექნა, ბურთი რო გადამეგდო, სუპერიც არ მქონდა რომ სამივე ერთად მომეზიდა. აქ ასე არა ძალიან ლუზე ვარ მეგობრებო, ძალიან ლუზე ვარ მეგობრებო. არა აქ მომკლეს ნერვები მეშლება ჩემ თიმეებზე მეგობრებო. თითქმის არ თამაშობენ. პაიპენი რას აკეთებს? ჩვენი კანისკენ მოაქვს ბურთი. აი ძალიან გაბრაზებული ვარ. აქ ახლა მე დაინამაიკმა სუპერი მომარტყა და ვინმე გამარტყას. აი რა დროს მაძლევს პას, როცა ფაითო, მაშინ თიმის პასი რატომ უნდა მიცე? არ ვიცი პაიპერი რას აკეთებს მეგობრებო, უბრალოდ მითხარით. ასე საშინლად რომელი თქვენი ნაცნობია თქვენ თამაშობთ? არ თამაშობთ ხო? მაინც მე ხვდება. აბა ეხა 400 HP-ზეა. მისტერ პი, პაიპერი კიდევ უკან გამოვიდეს. მესმის ვიცით ლუზია, მაგრამ როცა შორიდან ეთამაშება, მისტერ პი უკან დააჯობოს. მოკლა მისტერ პი. აი ძალიან საშინლად თამაშობენ. ამათ ადგილზე ყოფნას ვაფშე არ ვუსურვებდი. ასე საშინლად მაშინაც არ თამაშობდი. აი როცა ბრაულ სტარსი დავიწყე, მართლა გეუბნებით, ბურთის როლა არ ვიცოდი და მაინც ვაკეთებდი რაღაცას. ელემენტარული კარებში მაინც შემქონდა ბურთი დარტყმის გარეშე და ესენი ჩემი თიმერები ვაფშე არაფერს არ აკეთებენ. სუპერ ნეტა მომესტრო. აი კიდევ კაი ისო არ გადაირჩინა მოკლავდი. ჩათვალეთ მკვდარი იყო. აქ გადაურჩი და აქ ჩემ გუნდელს და არ გადაურჩენი ვარ, გადაგვარჩინა კი არა ცუდად ითამაშა ჩვენმა ტერმა. მოვკალით. ეხა პაიპერმა მოკლას გილი რა. აი ფრერო დამთავრდეს, მადლობას ვუტყვი. მართლა ძალიან დებილები არიან. აი არ მომწონს რა. ფრე დამთავრდა. ერთი მისია შევასრულე მეგობრებო და ერთ big box მაინც გავხსნით. რაღაცა განსაკუთრებული ვიდეო არ გამომივიდა. მინდოდა რომ ამ ვიდეოში თამზავრი არაფერი არ დავარდება. მეგაბოქსის გახსნა გადავიღო, მაგრამ როგორც აღმოჩნდა ვიდეოს არ ვიღებდი. და ვერ გავხსნი. 500 არ გვაქვს, რადგან 1500 რაც მქონდა, ისიც იმაში დავხარჯე, რომ მეყიდა მეგაბოქსი. ეხლა გავიდეთ ბიბის Star Power-ს, რომელიც როგორც გითხარით უკვე მეგაბოქსიდან დავაგდე, რომელიც 1500 Star Point-ად ვიყიდე. რა ვიცი, ალბათ უფრო მეორე Star Power-ი მომწონს, სწრაფი Star Power-ი, მაგრამ Solo Showdown-ში უფრო პრაქტიკული არის ეს, რადგან ზონა როცა გიახლოვდება და ეს Star Power-ი გაქვს და ეს ფარი გაქვს, გაკლებს ზონა უფრო ნაკლებს, რაც აქ ვიღაც არის, არ არის, რაც ძალიან კარგი და კომფორტულია. აქ არა,
რატო ვერ მოხდა ეს ტყვია, რომელიც შორსის და კარგი, წინა ვიდეოში დავიყიდე ედგარის გაჯეტი, რომელთაც ედგარი 21 რანგზე ავიყვანე. ეს ორი დღე უცილო უფრო თასები ავიფუშო და როგორც კი გამოვიცვლი ბრაულერს, ეგრევე ძალიან მარტივად იქაჩება კაცები. არ მოკლათ რა. საჭი მოვკანით, კარგია. ვაფშე არ მოპირებდი აქ გადმოხტომას, რატო გადმოხტი? ეს ტელეპორტი. ტელეპორტში ვარ შევხვდე. კაი, ახლა ტელეპორტი როგორც კი ავიშება, ეგრევე გადავალ, სუპერი მაქვს. ჯერ აქ ამ სარჯის. დავუნდოთ სარჯი და აქ ეს სარჯი გადამიხტა, რასაც ქვია. კაი, იქ სარჯის ფაითი გაიმართა, მეც მივედი და გავაშველე და გავაშველების გარეშე შემომაკვდა ორივე. კარგი, კიდე შემოგთავაზებთ ამებზე ერთხელ მეჩს, რადგან როგორ ეს მეპი აღარ იქნება მალე. აქ ეს გაჯეტი ჩავთოთ. აქ არა მოკვდით. არა შემეძლო უკან დაბრუნებულიყავ, მაგრამ ფორკუბები მაინც უფრო მინდოდა და რაღაცა მაინც. გუშინ ასევე ვიდეო გადავიღე და იქ დავაგდე ბოს გაჯეტი. რაც ძალიან იდეალური გაჯეტი არა, მაგრამ სუპერ შეგივსებს ეგეც კარგია. ეხლა იმედი აქ ნანი შეხვდა, რადგან ნანი და ბო ამ გაჯეტით არის იდეალური და არ შემხვდა. კაი, მოდი აქ დავდგან ჩემ ბოს გაჯეტს. ავივსებ სუპერს. ერთით ნოც ვაგებთ. კი ბატონო, შემოვიდეს ჩეკი. ეხლა ალბათ ვინმეს მოვკლავთ იქით. ასე იქ ჩემ სუპერი ჩავაგდე და არა, ძალიან ლოუზე გადარჩა. არა, იქ გელი როგორ კემპირობდა? აი, კარგი, აქ მოვკლათ გელი, აქ კიდე კოლტი არა აუცილე. და მომკლა პენი. 13-14 ვაგებთ, მეგობრებო. ერთი კაცის მოკლას და დავწინაურდებით. ასე იქით ჩავაგდოთ სუპერი. ერთი კაცი მკვდარია. მეორე სუპერიც ავავსეთ უკვე. მოდი ცოტა ხანი ახლა უკან დავიხიოთ, რომ რამე იქით ჩაგდებული გქონდეს სუპერი. თუმცა წამოიგება ჩვენთვის უკეთესი. წამოიგო გელი უკვე ჩვენ სუპერს. აქ კოლტი მოკვდა, მაგრამ მაინც ვაგებთ, ის უნდა მოკვდეს. აი. მართლა ხვდებიან კაი თიმერები და ეხლა რა უნდა ვქნა? კაი თიმერი თუ არ შეხვდება, აღარ უნდა ვითამაშო 3-3-ზე თამაშები მასე გამოდის. იქ მოკვდა ჩემ სუპერზე ის. არა, კაი თიმერები არ ხვდებიან, მეგობრებო. მართლა სოლო უნდა ითამაშო, თასებზე აიფუშო. დიდი ვერაფერი ვერ ავიფუშე, მე მაგალითად დღეს 10,000 ავიღე ედგარი და 6 ჩამომაკლდა. 5,000 ჩამომაკლდა ბოზე. ჩამომაკლდა 6,000 ავიღე ტანათი. დიდი არაფერი არ მეკაჩია დღეს ჩემი აკაუნთი. 11,000 მაქვს დაკლებული.
მაქსიმალური წასები მქონია 11200-ი, ახლა კიდევ ვარ 11199-ზე. კაი, 11000 არაფერია. მე კიდე თქვენ უნდა შეგახსენოთ, რომ გამოიწეროთ ჩემი არხით და ლაიქოთ ეს ვიდეო და ზარისხელა კი გააქტიუროთ. ასევე ჩემ დასაც თუ გამოუწერთ არხთან და ლაიქებ მის ვიდეოებს. ეხლა დაიწყებს მალე. მადლობელი ვიქნები ძალიან. აქედე ხმა ჩამახლი ჩადასრულებინ დამეწყო. კაი მეგობრებო, მე დაგემშვიდობებით. ეხლა ვიდეოს რო დავასრულებ, ვიღებ იმ რაღაცა 37 თქვენისას ვიყიდი. ალბათ რიკოს გაჯეს და ჩაო, კარგად.